რა თქმა უნდა, ეს იყო მისი რეაქცია იმ ძალიან წარმატებულ გამოსვლაზე და ვიზიტზე, რომელიც სტრასბურგში ჰქონდა პრემიერს. მას ერთადერთი ამოცანა აქვს, როგორ გააფუჭოს საქმე, მაგრამ საქართველოს მოსახლეობას მინდა უთხრა და დავამშვიდო, ვის დღეს ამაზე ღელავს, რომ სულ ერთ კვირაზე ვლაპარაკობთ. პრეზიდენტი სააკაშვილი მოახერხებს იმას, რომ სასამართლო რეფორმა, რომელსაც 9 წელი ელოდება ქართული საზოგადოება, ერთი კვირით დაგვიანდება. ჩვენ მომავალ კვირას შევიკრიბებით ქუთაისში, რა თქმა უნდა, ვეტოს დავძლევთ, ამისი არავითარი პრობლემა საპარლამენტო უმრავლესობა არ აქვს და დაუყოვნებლივ დავიწყებთ ამ კანონ, დაიწყება ქვეყანაში ამ კანონის აღსრულება. ამიტომ ყველაფერი წეს რიგშია, ის როგორც პატარა ბავშვები ხო ის რო გაჟინიანდებიან ხოლმე, ესე იქცევა, დღეს ორ კანონს დაადოვეტო, ხოლმე კიდე ალბათ რაღაცას დაადებს. ეს უბრალოდ დამატებით ერთი პროცედურაა და ამით დამთავრდება ყველაფერი.